გრძნობ თუ არა, რომ ზოგიერთ ღამეს ჰაერი სხვანაირად ჩურჩულებს. ისე თითქოს უჩინარი ხელი უიმედოდ ეძებს დიდი ხნის დავიწყებულ ამბავს. შენ კი შემთხვევით მოხვდი მის გზაზე, მარტო ხარ ოთახში. ერთი ნათურა კი ამბობს, მაგრამ სადღაც კუთხეში ჩრდილი ირხევა. თითქოს შენი ყოველი ამოსუნთქვა იცის. ამ დროს ხვდები, ზოგიერთი ამბავი არც წარსულს ეკუთვნის, არც მომავალს. ისინი ჭრილობებიდან ტოვებენ კვალს და როცა მზად ხარ, გპოულობენ. ზოგი ხმა უცხოა, მაგრამ გულს მაინც აგიჩქარებს. რადგან თითქოს შენთვის ცდილობდა დაბრუნებას მთელი ეს დრო. და რაც უფრო ჩუმად უსმენ, მით უფრო გრძნობ, რომ რაღაც ახლოა. რა თქმა უნდა, უფრო ახლოს, ვიდრე საღებავებით შეღებილი კედლები. იქ, იმ უხილავ სივრცეში წუთით ადრე იყო ვიღაც ან რაღაც და ახლა შენს სილუეტს უმზერს. ისინი დაბრუნებას ცდილობენ. ჩვენ როგორ უნდა მივხვდეთ? შეგვიძლია თუ არა, რომ დავეხმაროთ მათ? იქნებ უბრალოდ ჩვენი საკუთარი ჩრდილების ძველი ენაა, რომელსაც ბოლოს და ბოლოს უნდა მოусმინოთ. ბოლოს ისევ იქ ბრუნდები, საიდანაც დაიწყე. უბრალოდ სულ სხვა გრძნობით. გრძნობ თუ არა, რომ ზოგიერთ ღამეს ჰაერი სხვანაირად გესაუბრება..